ბრენდი საქართველო ლევან კობერიძესთან ერთად. მოგესალმებით ჩვენო ძვირფასო რადიო მსმენელებო, რადიო კომერსანტის პირდაპირ ეთერშია გადაცემა ბრენდი საქართველო, მე მისი ავტორი და წამყვანი ლევან კობერიძე და დღეს ჩვენთან სტუმრად არის ბატონი კაკი ზოიძე, ილიას უნივერსიტეტის პროფესორი, ჯანმრთელობის დარგის სპეციალისტი, რომელსაც საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს ჯანდაცვის, როგორც ადრე ეძახდნენ, და ჯანმრთელობის დარგში, საქართველოში და არამხოლოდ საქართველოში. და ჩვენ ვფიქრობ, რომ დღეს ძალიან საინტერესო თემა შევეხებით მასთან ერთად, ვიმსჯელებთ, თუ საქართველოში, რომელიც არის მედიას ქვეყანა, ესე ვიტყოდი, ეს მითოლოგიური, ასე ვთქვათ, ამბავი ყველას გავგვახსოვს, არგონავტების, იაზონის და მედეასი, და აი ამ ქვეყანას, რომელსაც უკავშირდება ეს სახელი მედეა, ერთ-ერთი პირველწყაროთი, უბრალოდ ერთ-ერთი ვერსიით მედიცინის წარმოშობა უკავშირდება ამ სახელსაც, მედეას სახელს, და უბრალოდ როდესაც გვაქვს ესეთი საინტერესო ისტორია, როდესაც გვაქვს ესეთი საინტერესო მითი, რომელიც მსოფლიოში არის ცნობილი, აი ვიმსჯელებთ იმაზე, თუ რატომ ვერ ვიყენებთ, ან რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ესეთი კარგი საწყისი გამოყენებული იქნას, რაც არანაკლებ საინტერესოა, ვიდრე მაგალითად იგივე ქართული ღვინო, რატომ არ არის გამოყენებული და მედიცინა შეიძლება თუ არა გახდეს საქართველოს ბრენდის ერთ-ერთი მთავარი პოზიციონირება, ერთ-ერთი მთავარი სახე, ერთ-ერთი მთავარი თემა. აი ამ თემაზე შეიძლება უცნაურად მოგეჩვენოთ, მაგრამ ვეცდებით მე და ბატონი კაკი, რომელიც ჩემი მეგობარია, აქვე დავაყოლებ, ამიტომ უშუალო სტილზე ბოდიის გიხდით ახლა, მაგრამ ესე ვისაუბრებთ ერთმანეთში, უფრო ბუნებრივი იქნება. შევეცდებით, რომ უბრალოდ ვიმსჯელოთ და ვისაუბროთ და გავუზიაროთ ერთმანეთს მოსაზრებები. აბა ბატონო კაკი, რას გვეტყვით, რატომ არ არის დღეს და რა შეიძლება რომ გაკეთდეს იმისათვის, რომ მედიცინა გახდეს საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე ნათელი მხარე მათ შორის ქვეყნის გარეთ კომუნიკაციაში. მოგესალმებით ლევან, მოგესალმები, მიესალმები რადიო მსმენელს. ჩემთვის პატივია თქვენთან გადაცემაში სტუმრობა და საკმაოდ საინტერესო თემა არის ნამდვილად. ახლა ეს ხა შეიძლება პარადოქსად მოგვეჩვენოს, თუმეტეს როდესაც ხა ჩვენ იმ რეგიონის წარმომადგენლებით მომდეს დავარქვა სოფლიოსი, სადაც თითოეული ასეთი და იმ მცირე ერის წარმომადგენლებით, სადაც თითოეული ასეთი ფაქტი პირიქით უნდა იყოს, ასე ვთქვათ, რაღაც საფუძველი იმისი, რომ წარადგინო შენი ერი, სავიზიტო ბარათი, ასე ვთქვათ, ნემის თელ სოფლიოში, როდესაც საკმაოდ დიდი კონკურენცია არის იმაში, რომ შენ თავი დაიმკვიდრო, თვითყოფადობა წარმოაჩინო მსოფლიოში, თანამედროვე მსოფლიოში მით უმეტეს, და ხალხს არ აქვს და იგონებენ. და ჩვენ ასე ვთქვათ, გვაქვს ძალიან ბევრი, მე ვიტყოდი, ეს მედია ალბათ ერთ-ერთი ტიპიური მაგალითი, როდესაც მსოფლიოს რაღაც რომ ქვეყანაში რომ ჩახვიდო, ყველამიც ვინ არის მედია, მაგრამ თითქმის არავინ არ ის, რომ მედია იყო, ასე ვთქვათ, და დაკავშირებულია რა კავშირი მედია საქართველოსთან, კოლხეთს რა კავშირი აქვს ეხა ოქროს აწმისზე და ამის მეტნაკლებად ამის, ასე ვთქვათ, ბრენდინგი ჯერ კიდე მე მახსოვს საბჭოთა პერიოდიდანაც იყო ხოლმე, იმიტომ რომ აკოცოთ აწყობდა რა ვთქვათ ეს უძველესი ცივილიზაციის რაღაც, ასე ვთქვათ, აკვანესთან ყოფილიყო დაკავშირებული, თუნდაც ერთ-ერთი ნაწილი საბჭოთა კავშირსაც საქართველო იყო. მაგრამ ის რომ ამ მითს აქვს მეორე უმნიშვნელოვანესი მხარე, რომელიც ჩემი აზრით, აი კი ბატონო, მეტალურგიის ფუძემდებლები, შეიძლება ოქროს გადამუშავების, ხორბალი, ღვინო, ხო, ეს ყველაფერი ერთმანეთთან კავშირშია. და მაგრამ რატომღაც არ ხდება ამ უმნიშვნელოვანეს, ასე ვთქვათ, მითში ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კუთხის წარმოჩენა, რომელიც მით უმეტეს დღევანდელ მსოფლიოს ალბათ განსაკუთრებით აქტუალურია, ხო, რაც არის მედიცინა. ანუ მედია, სიტყვა მედიცინა, ეცნობილია, რომ მედიადან მოდის. ახლა ამაზე შევთანხმდეთ. ანუ ეხა ეს რამდენად მითოლოგიური პერსონაჟი იყო თუ რეალური პერსონაჟი იყო, ეს შეიძლება ჩაკარგულია საუკუნეების სიღრმეში, მაგრამ რეალურად სახელი მედიცინა მოდის ყველაზე უფრო გავრცელებული თეორიით სწორედ მედიადან მოდის.
და ესე განყენებოთ არის მედია და განყენებოთ არის საქართველო და მედია რომ მედიცინაზე დაკავშირებულია და აი ეს ერთი ბმა გვაკლია რომელიც არის მედია საქართველო და საფუძველი გვაქვს ესე დავარქვა ახლა უფრო ნაკლები საფუძველის ასე თქვათ ქვეყნების და ისეთ რაღაცა ბმას აკეთებენ ხოლმე რომ გაგიკვირდება ადამიანს მაგრამ ახერხებენ ამას და ჩვენ რეალურად ალბათ რატომღაც ეს ნაწილი გამოგრჩა ახლა სხვა შეიძლება ვიჩემდეთ ისეთ რამეს რომელიც შეიძლება არც იყოს ასე საოცრად სამაყო და საჩვენებელი მაგრამ და არ ცდილობდეთ იმის წარმოჩენას რომელიც რეალურად შეიძლება ახასიათებდეს და რეალურად იქცეს ჩვენ ქვეყნის ერთ-ერთ უმნიშვნელოვან საავიზიტო ბარათად ხო რაც არის მედიცინა მე თვითონ თანამედროვე ტექნოლოგიები მედიცინა და ზოგადად კურნალობა რეკრეაცია გამოჯამთელება ხა და ასე შემდეგ ეს ყველაფერი დაკავშირებული არის და დადებით პოზიტივ მომენტთან რომელიც შეიძლება არ შეოთ მე თვითონ ეს რომ შუა საუკუნეების უკვე მერე გვაქვს ძალიან დიდი ტრადიცია მედიცინის ხომ რომელიც ვიცით და ახლა წერილობით ძეგლებიც გვაჩენილი შესაბამისად ხომ ახლა ядგარ დაუძებ ხოლმე გასაუბრობ მანამდეც მედიცინის ისტორია ჩვენი მოიცავს საკმაოდ საუკუნეებში გადადის და მათ შორის ცნობილი არის ბევრი ფაქტი რომელიც შეიძლება მათ შორის თუნდაც ის რომ პირველი ხა ჩვენ ყოველთვის შეიძლება ცნობილია ხა აქტუალურ თემას რომ ჯენერი არის მაგალითად პირველი აცრის და ვაქცინის გამომგონებელი. სიამდვილეა ჯენერი თავის წიგნში წერდა რომ ეს ყოველის აცრა მოდის სწორედ კავკასიის ერებიდან და მათ შორის დამატებითი წყაროებია ჯერ კიდე მე-18 საუკუნის დასაწყისში რომლებიც ამტკიცებენ იგივე ინგლისელების მიერ დოქტორ რასელის და სხვების რომლებიც ამბობენ რომ ჯერ კიდე 1713 წელს გამოცემული ჯენერი წიგნი გამოიცა რომელთაც აღიწერა და ითვლება ვაქცინაციის ფუძემდებლურ ნაშრომად ვარიოლიზაციის და ვაქცინაციის ითვლება 1792 წელს გამოცემული წიგნი და ჩვენთან 1713 წელს იქნა ეს სხვა შორის ჩვენი პროფესორი არის თქვათ სამედიცინის ისტორიის ბატონ რამაშენგელი რომელიც ეს კითხი საკმაოდ დეტალურად გამოიკვლია და რეალური საბუთებია რომ მაგალითად თქვათ რომ ვაქცინის ასე თქვათ გამგონებლებს ასე ქართველები იყო. ეხლა ძალიან საინტერესო რამ შევიტყვე და მაყურებელი ეს ჩვენმა მსმენელმაც და ძალიან გთხოვ რომ ეს თემა თუ შეიძლება სარეკლამო პაუზის შემდეგ გავაგრძელოთ, იმიტომ რომ აი დღესაც კი აღმოჩნდა რომ თურმე მთელი მსოფლიო რაზეც ლაპარაკობს ვაქცინაციაზე და სამწუხაროდ ის რომ საქართველოში ვაქცინაციის ტემპი არ არის ისეთი როგორი სურვილი და საჭიროებაც არის. არა და აღმოჩნდა რომ აი თქვენი ნათქვამით ეხლა დასტურდება ის რომ თურმე პირველი ვაქცინა არის მარტივად რო თქვა საქართველოში გამოგონილი და ამ მეთოდს ყოველ შემთხვევაში და ამ დროს ესე იგი უამრავი რამ გვაქვს სათქმელი მოსაყოლი, არა მარტო სათქმელი და მოსაყოლი საამაყო და მე ალბათ საქართველოში ბევრმა რო იცოდეს რომ მოდი ესე რო თქვა რომ ესეთი პოზიციონირება რო იყოს რომ თურმე ვაქცინა პირველი ვაქცინის ეს მეთოდი ნუ სამჩეგულა დავიწყე. კი, თუნდაც სამჩეგულა. კი ბატონო, კი ბატონო, ამი თუნდაც ამითი შეიძლება და უცებ ყოფილიყავით საკმაოდ მოდი ესე თქვათ უცებ გაგვეთქვა სახელი რატომ არ შეიძლება მედიას სამშობლო ქვეყანაში მედიცინა იყოს საქართველოს ბრენდის ერთ-ერთი მთავარი დასაყრდენი და აი ხა საუბრობდით კაკი ხა შენ ყვებოდი ძალიან საინტერესო რამეს რომ ის რა დღეს ყველაზე დიდი თემაა მთელ სოფლიოში პანდემია და ვაქცინაცია რომ პირველი გარკვეული მეთოდოლოგიით პირველი ვაქცინა მოკლედ აცრა ესე დავარქვათ თურმე ყოფილა საქართველოში აჭრა და ძალიან გთხოვ რომ ამაზე თუ შეიძლება სარეკლამო პაუზის დროს შენ მიყვებოდი და არის ძალიან საინტერესო ესე თუ შეიძლება რომ უფრო დეტალურად ვისაუბროთ ანუ რამდენი რამ გვაქვს საინტერესო მედიცინაში და მათ შორის ყველაზე აქტუალურ თემაზე გთხოვ აქედან გავაგრძელოთ საუბარი. ხო ძალიან საინტერესო იყო ჩემთვისაც სიურპრიზი იყო მართალი გითხრა იმიტომ რომ ხა ეს ვაქცინაცია რომ კაცობრიობის ეს დიდი მიღწევა და ვაქცინა ზოგადად ხა ეს ცნობილია მაგრამ ის რომ ამის საფუძვლები და ამას საფუძველს თან აღიარებს თვითონ ინგლისური მეცნიერები, ინგლისელები, რომლებიც ფუძემდებლად ითვლებიან ხო ამ შემთხვევაში ჯენერი, რომ ის აღნიშნავს, რომ ამ მეთოდს გამოიყენენ ჯერ კიდევ ძალიან შუა საუკუნეებიდან, ასე ვთქვათ, შესაძლოა კიდევ უფრო ადრე სწორედ კავკასიელი ხალხები და ხა იქ არ ამბობს პირდაპირ ქართველებს, მაგრამ მე რე სხვა წყაროებიდან ხვდება, რომ ქართველები და ჩერქეზებსაც მოიაზრებენ აქვე, რომ ეს ორი ერი იყენებდა სწორედ
თქვა ყვავილი დაავადებული ადამიანის ან ძროხის ან ასე თქვა ციხს იმისათვის რომ მას რაღაც გარკვეული მედლობით აყენებდნენ გარკვეული პერიოდის განმავლობაში და მერე კაცრავდნენ ადამიანს და ნაკაცრში აწვეთებდნენ მცირე ოდენობით აი ამ სითხეს რომელიც დაყენებული გარკვეული ანუ აჭრა და აცრას იმით ქვია ხო აჭრა ერქვა ამას ამ პროცესს აცრა გადავიდა მერე სიტყვაში მაგრამ აჭრა ერქვა ამ პროცესს ელექტრო მეფემ ეს უბრძანა თავის მოურავს რომ იულონზე აჭერითო 1795 წელს ხდება 93 წელს ხდება თუ არ ხდები ეს ჯენერს ახალი გამოცემული აქვს წიგნი ანუ მას ჯენერისგან ეს არავინ არ ეცოდეს უბრალოდ ეს ტრადიცია კიდე ერთხელ მეტყოლებს იმაზე რომ ერეკლე მეფემ თავისი უფროსი შული რო აცრა სწორედ იცოდა რომ ეს ტრადიცია არსებობდა და ეს იყო და ყვავილის ეპიდემია მძინვარად მას საქართველოში და სწორედ ამ მაგალითის სახელმწიფო დონეზე მაგალითს მიცემის კუთხით მეფემ პირველმა საჯაროდ უბრძანა თავის შულზე რომ აჭერითო იულონიო ანუ ამ შემთხვევაში აცერით და არ ნიშნავდა იმას რა ქვია ხა რასაც ფიქრებენ აჭრაზე ხო აჭერით იულონიო და რეალურად ეთყობა ეს იყო ფაქტორი რომ გადარჩა ხო ბატონიშვილი და ან 25 დღე აჭერებდნენ კაკლის ნაჭუს ადებდნენ აი ამ იმაზე ამ ასე თქვათ ნაკაწრზე სადაც ჩააწოთებდნენ ამ ან ძროხის კიდე ერთხელ ან ავანტყოფარი ავანტყოფი ადამიანის სისხლს და მერე პრაქტიკულად 25 დღეში ვითარდებოდა კლინიკაო, რომელიც გაცილებით სუბუქად, ანუ ამ დაავადების სიმპტომებით, ყვავილის, რომელიც ყველაზე მოდი კიდე ერთხელ უძიმეს დაავადება იყო. მე-20 საუკუნეში მხოლოდ 300 მილიონი ადამიანი დაიღუპა ყვავილის შედეგად და დღეს სწორედ ვაქცინის დამსახურება რომ ეს დაავადება არ არსებობს. აი ეს არის არც ერთი ვირუსი აღარ დარჩა თესოფლიოში ამ დაავადების. მაგრამ თავს ვიტყვი რომ ამ კუთხით ესე იგი რეალურად ეს ჯერ კიდევ და ამას ადასტურებენ მე სხვა წყაროებიც იქ დოქტორ რასელი არის ესეთი რომელიც მომა პერიოდში წერდა მონტგომერი გრაფინია რომელიც ამბობდა რომ აი თუ კონსტანტინოპოლში ოღონ თურქები კი არა ქართველები კონსტანტინოპოლში იყენებდნენ ამ მეთოდს და კონსტანტინოპოლში ბევრი მაშინდელი დასავლეთ ევროპელი თქო დიპლომატების მეუღლეები თქო დიპლომატები იყვნენ და ითვლებოდა ერთ-ერთ ცენტრად ეს მე-18 საუკუნის ბოლო არის მე-19 საუკუნის დასაწყისი და რამდენიმე წიგნია და წყარო ასე სადაც აღნიშნულია რომ რეალურად ეს მომდის და მეცაც გეტყვით ახლა მესხეთში არის გვარი რომელიც საღალ მე-17 საუკუნიდან იღებს სათავეს და არის ასე თქვათ ხარის ჭირიაშვილი და ეს გვარის ეპიდემიოლოგია მეტყოლებს იმაზე რომ ეს იყო ის გვარი რომელიც აი ამ ყვავილის დაავადების კონდე პირუტყვის შეგროვებავალებოდა. ყველაზე დიდი პრობლემა ამ შემთხვევაში მოდი ესე დავარქვა დღევანდელი გაგებ წარმოება იყო. იმიტომ რომ მოძებნა ყვავილი დაავადებული გადარჩენილი პირუტყვის იმ მომენტში რო ქონდა დაავადება ან ძროხი ზართული იყო. ამიტომ სპეციალური ძებნელები იყვნენ რომლებიც ამას აკეთებდნენ. აი კაკი ძალიან მოგლეთ ახლა ჩვენ ისეთ რაღაცას ვისმენთ მე მგონია რომ ძალიან საინტერესო არის ჩვენი რადიო მსმენელისთვისაც რომ რეალურად გვაქვს ისეთი ფაქტები ახლა რასაც შენ ვიზიარებ აი ნამდვილად მე ვფიქრობ რომ ალბათ მინიმუმ შეიძლება ქვეყნის ბრენდინგს რო თავი გავანებოთ აი ამ პერიოდებში როდესაც ჩვენ სამწუხაროდ სკეპტიკოსები ბევრი ყავს ქვეყანაზე ამ პანდემიის პირობებში მე მგონი ეს ისტორია მინიმუმ მათ დასაფიქრებლად თუ დასარწმუნებლად არა დასაფიქრებლად მაინც გამოდგებოდა და ალბათ ახლა დღეს შე რაც ეთერში მოყევი ალბათ ერთ-ერთი მთავარი თემა შეიძლება გახდეს და მე მოუწოდებ ყველას ვისაც ეს ხელეწიფება და ვის ფუნქციას შეშედის რომ მსგავსი ტიპის თემა მები იყოს სწორად მიწოდებული, საინტერესოდ მიწოდებული და დარწმუნებული ვარ რომ როდესაც ჩვენ გვაქვს აი ესეთი ბრილიანტები გვიჭირავს ხელში, ონ ხანდახან ვერ ხვდებით ხოლმე ის როგორ უნდა გამოვიყენოთ, ალბათ აი ეს ის მაგალითია და ეხლა რაც შენ მოყევი ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას რომ ესე იგი საქართველოში თან ეს ვერ მოხდებოდა ერთ დღეში, ხო? ეხლა ერეკლე მეორეს პერიოდამდე ანუ მოღწეული ეს არის ის ტრადიცია წლები და ძალიან საინტერესოა რომ ეს ცოტა ისეთ უტრირებულ შედარებას გავაკეთებ, მაგრამ შუა საუკუნეების ევროპის ქვეყნებში ფილმებშიც და რავის ნაწარმოებში და პირველ წყაროებში ბევრია ესეთი ფაქტები, როდესაც ფაქტობრივად კუდიანების რანგში, ბჭყალებში გადიოდნენ ის ადამიანები, ვისაც შეიძლებოდა მცენარეულ, ასე ვთქვათ, კურნალობასთან და სხვა თემებთან ქონოდა შეხება. ეს იყო ევროპაში ესეთი, მოდი შევიწროება, მოდი ესე ვთქვათ, ესეთი ადამიანების დადასტურებული ფაქტებიც არსებობს. საქართველოში არც ერთი წყარო არ მიუთითებს პირიქით ეს ადამიანები, ანუ ადამიანებმა ვინც იცოდა ადამიანების დახმარება, სცენარეული საფუძვლე, სცენარეული ესე ვითხოდი, მედიკამენტებით ალბათ იმ დროის ან რაღაც სამკურნალო საშუალებებით პირიქით ეს ადამიანები ყოველთვის იყვნენ
დაფასებულებიდან, ეს ისტორია, მედიიდან მოყოლებული ისტორია, მოდი ესე გამოვყვეთ ამ თემას, ყოველთვის იყო საქართველოს რეალობაში და ფაქტობრივად ალბათ ეს იყო რაღაც ჩამოყალიბებული მიმართულება, რამაც მისცა შესაძლებლობა იმ ისტორიას, რომელიც ჩვენ აღწერე ყვავილის აცრასთან დაკავშირებით, რომელიც საქართველოსში ფაქტიურად ერთ-ერთი წყაროების დადასტურებით ერთ-ერთი პირველი ქვეყანა იყო, სადაც ეს გაკეთდა. აი მოდი აქ თუ შეიძლება აქ ვილაპარაკოთ, ისევ დაუბრუნდები იმ თემას, რომ მედეასთან დაკავშირებით არის ესეთ ისტორიები, რომ მითოლოგია გადმოსცემს, რომ მას შეეძლო მკურნალობა, მას შეეძლო გაახალგაზრდავება, ესე წერია პირდაპირ, რომ ხვარი შეეძლო ბატკნად გადაექცია, ხო, ანუ გაახალგაზრდავების პროცესი, რომელიც დღეს ალბათ ვაქცინაციასთან ერთად, მოდი ვიტყოდი და პანდემია გასაგებია, რომ ეს კიდე ცალკე უდიდესი პრობლემა, მაგრამ ზოგადად კაცობრიობის მთელი ისტორია არის ის, რომ ის მუდმივად ცდილობს ასაკის, მოდი ესე ვთქვათ, შეაჩეროს ან შეანელოს უკდავების ამალი იპოვოს და აი ეს გაახალგაზრდავების მთელი კოსმეტოლოგიური, მოდი ესე ვიტყოდი, ინდუსტრიებია ამაზე დაყრდნობილი და საქართველოსი, როდესაც აი ეს ყველაფერი გვაქვს, აი მოდი ამ თემებზეც ვისაუბროთ. რა გვიშლის შენი აზრით ხელს, უბრალოდ რომ ვიმსჯელო, დასკვნებს, ეს ის გადაცემა, სადაც დასკვნების გამოტანა არც ვცდილობ და არც არის მიზანი, უბრალოდ ვიმსჯელოთ, მოდი აი რა, როდესაც გვაქვს ესეთი ძალიან ბევრი საინტერესო საწყისი, სად ვიკარგებით, ანუ რას ვერ ვაკეთებთ შეძლების დაგვარად, რომ ქვეყნის ბრენდი გაძლიერდეს, ქვეყანა გაძლიერდეს ეკონომიურად და ეს ყველაფერი თითოეული მოქალაქისთვის და საქართველოსში მცხოვრებლისთვის იყოს, ვიტყოდი, ესე კეთილდღეობის საწყისი. აი სიმართლე გითხრა, ესე იგი, აი რომ ეს კითხვა ხა, ესე რომ ჩამოყალიბებ, ხო, აი მე თვითონ გამიჩნდა ხა კითხვა, აი რატომ აქამდე არ ვაკეთებთ ამას? იმიტომ რომ ეს ხო ერთი და მეორე მაგალითი არ არის. ესეთი სფერო, ესეც შეიძლება მოძებნო, დაწყებული ქართული ღვინიდან, ხორბალი, ხო? აი ხო ამ ბოლო დროს დავიწყეთ მაგ თემებზე საუბარი, მაგრამ რატომ ამ, აი შეგვიძლია დავაბრუნოთ, რომ 70 წელიწადი თქვათ კომუნისტების პერიოდი იყო და აი იმის მერე 30 წელიწადი უკვე დამოკიდებლები ვართ, ხო? და ყავს უამრავი ღვაწმოსული მეცნიერი, უჭკვიანესი ადამიანი, ისტორიკოსი, რომელთაც თქვათ აი ეს შემოძიებული აქვს, ჩაძიებული ამას ყოველთვის წერდა, მაგრამ რატომღაც არც რაღაც პოლიტიკურ სივრცეში, არც აი მოდი ესე დავარქვათ რაღაც ესეთ თუნდაც ობიუატელური ზონაზე. აი მოდი რაღაც აი ბოჰე, აი ნუ რა დავარქვათ, აი საზოგადო როლის ჯელობს, ხო, მაგ ამ რაღაც ფართო საზოგადო ელიტების ჯელობის საგანის არ გა. აი მოდი არ ვიდოდა ელიტის თქვა, მაგრამ ხოიცოდი რა ეს ტერმინია და მოდი ეს სამჯელო თემა. ის რა თქვა, ჩვენ სამზარეულობის ჯელობით ადრე, ხო, მე ეხლა ელიტური იმაზე გადა, რატომღაც ეს თემები კი არ ხდება ელიტური, ელიტების სამჯელო თემებია. რა მეხდება? ვინ ვის, რატომ, რისი გულისთვის და ეს ეხლა გასაგებია, ეგეთებიც უნდა იყოს და ყოველთვის იქნება, მაგრამ იმავდროულად იმ ფასეულობებზე, რომელიც თქვა ჩვენ რაღაც ეროვნული ფასეულობების დონეზე, არ არის ეროვნული ფასეულობის დონე მხოლოდ ღირსება. ზეცოთ ამ ღირსებას განსაზღვრება ჩახდება, ხო? არ არის ეროვნული ფასეულობა მარტო ის, რომ მე ვარ რა, რომ უძველესი ერი ვარ და სო მორჩა ამითი ვამთავრებ და მე ვამბობ, რომ ამიტომ უნდა ყველა ამ სადაგზელოს თქვა, რომ კარგად ვიცი. არ არის ეს იმ ფასეულობებზე ღირებულებათა ნაკრები, რომელიც ჩვენ მსოფლიოში ჩვენ უნდა ფერხთ უნდა იყოს, იმიტომ რომ მაგრამ ჩვენ კიდე ვართ წილხვადრი ქვეყანა და ამიტომ ყველაფერი გვეკუთვნის. აი ეს ყველაფერი გვეკუთვნის დამოკიდებულება მიმაჩნია ჩემი აზრით ყველაზე უფრო ცუდ დემოტივატორად, რატომ არ მოხდა აი ამ თემების წამოწყება და გადატანა. ისაც გვეკუთვნის და ხე კიდე მაგაზე ახორბალი ხო ჩემია, იცი და ღვინო ჩემი, ყველაფერი ჩემი, მაგრამ ეს ყველაფერი მე მეკუთვნის, თავარი ესა ვარ და საერთოდ მეცი პატივი და მე არაფერს აღარ გავაკეთებ, აღარ ვისწავლე, არ ვიშრომებ არაფერი და კეთილინებ და ეს ავტომატურად ჩემზე უნდა მოდიოდეს. ან მომიაროს ვიღაცამ, ან სახელმწიფომ, ან ვიღაცამ, ან დიდმა ერმა, ან პატარა ერმა, ან ევროპამ, ჯერ რუსეთმა მომიაროს, მე მანამდე ირანი იყო, მე რუსეთი იყო, მე ხა ევროპამ უნდა მომიაროს და ამერიკამ ერთად და მე ამ დროს ჩემი ასე თქვათ თვითყოფადობა უნდა შევინარჩუნო, იმით რომ მადლობა თქვა რომ მე ვარცხობ. ანუ ჩვენი დამოკიდებულება ხშირ შემთხვევაში უტრიებას უკეთებ, რა თქმა უნდა. ხა მაგრამ ძალიან დიდ ნაწილად ალბათ ამით არის გამოწვეული, ის აი ამ ხელო ისა გვაქვს, ესე იგი, ნუ მეტალურგიაზე და იმაზე არ ვლაპარაკობ, ხო, მაგრამ თუნდაც მარტო იმ ერთ მიჩი რაც მედიაზე ვლაპარაკებ. მეორე მითია უკვდავების, ეხა მედია რითი იყო ცნობილი, რომ მედიცინის ფუძნებლის გარდა მაგიური მასა, ხო, მაგია დაკავშირებულიო გაახალგაზრდებასთან. ამ შემთხვევაში ეს ამას რო საფუძველი აქვს, იმიტომ რომ კავკასია ცნობილია იმით, რომ
ყველა ამდენი სამკურნალს წამლო ასე თქვა ცენარეები რომლებიც იზრდება რომელიც გამოიყენება ამ ასე თქვა დანიშნულებით სოფლიოს იშვიათა შეიძლება აი ამაზონიაში შეხვდეს ანალოგიური ეცირე გეოგრაფიულ ლოკაციაში რომ ასეთი რაოდენობით ცენარე იზრდებოდეს რომელსაც სამკურნალო თვისებებია ბალნეოლოგია გეუნებით ხო და ხო ამას დაუმატოთ სპა რომელიც ეხა არ ვიცი გერმანელები დღემ შეიძლება ეხა ეს თანამედროვე მედიცინაში არ ეთვლება უკვდავების და ხა როდონის წყლები არ ეთვლება ყველაზე პირველებად მაგრამ სპა ტექნოლოგიები დღემდე არის ასე ვთქვათ ერთ-ერთი ძირითადი იმპორტის თუ ექსპორტის თუ ტურიზმის წყარო თუნდაც იგივე გერმანიაში ბადენ-ბადენ და შვეიცარიაში ზოდება შვეიცარიაში ისრაელში დღემდე და ჩვენ ეს პოტენციალს კი ვლაპარაკობთ ხოლმე რეალურად დამოკიდებულ საქართველოში მაინც ვერ შევძელით რომ ბოლომდე გაგოვითარებინა ამ დროს ოდესაც გვაქვს ყველაფერი ეს ერთ იმაში თავმოყრილი ხო სამეცო ტურიზმზე ლაპარაკობთ ამდენი ხანია და სამეცო ტურიზმზე როცა ლაპარაკობ მედიას ასე ვთქვათ სახელს თუ არ გაიტანდა არ დააკავშირებ რომ რატომა ჩამოვიდა შენთან ტურიზმის ბიზნესი გავიგე სხვა მიზნები სამეცო ტურიზმზე როცა ლაპარაკი არ ვაქვს ჩვენ ყველაზე მაღალი კლასის ასე ვთქვათ სამეცო მომსახურება და ხარისხის ხო თუმცა ამ ბოლო დროს გარკვეული მიმართულები და რეგიონალური მნიშვნელობა შევიძინოთ ხო იგივე სამხრეთ აზერბაიჯანიდან ბევრი ჩამოდის იგივე ჩვენთან ვთქვათ იგივე კარდიო ქირურგი ის და ბევრი სხვა მმართულებით, როცა პირიქით ჩვენ ჩავდიოდით სხვაგან, მაგრამ შენ თუკი როცა გინდა ასეთი ბრენდის შექმნა, რომ სამედიცინო ტურიზმი შეხა მედიცინის ფუძემდებელი ქვეყანა, ხო? ჩამოდ ფუძემდებელ ქვეყანაში თან დაათვალიერეთ, ან მედი აქ არის. მაგრამ ერთი გვაქვს ერთი ძეგლი, ასე ვთქვათ, ბათუმში და ამით ამოვწურეთ ჩვენ ასე ვთქვათ ამ შემთხვევაში დამოკიდებულება და გარდა ამისა მე ბევრ ქართულ შეხვდები რომელიც იზიარებს იმ მიც რომელსაც ეხა როგორც ბოროტიენები ამბობენ უბრალოდ გადაუხადეს ერთად ჩვენ რომალ ხნობილ პოეტმა მას პროფესორ ბერძენ ასე ვთქვათ ავტორს რომ მას ეს ტრაგედია გამოეხატა ინფორმით როგორც არის ხო მედია რომ შულების ყველი გამოგვიყვანა იმიტომ რომ და ეს გადაიქცა ასე ვთქვათ თუმცა აბსოლუტურად ხა მე არა ვარ ამ არც მითოლოგიის სპეციალისტი, ამ არც იმ ლიტერატურის სპეციალისტი, თქვა ზოლბერძნულის, მაგრამ ვიცით რომ ამ დამტკიცებულია რომ ძალიან უფრო მეტწილად ეს თქვა არაფერს კავშირი თუ ეს მითოლოგიური პერსონაჟი არისო მაინების შემთხვევაში ეს ყველაზე უფრო ნაკლებ სავარაუდო გავრცელება არ მითის, ანუ უბრალოდ მარტო ერთადერთ იმ ტრაგედიაში ხდება ეს ვერსია. დანარჩენი ეს მედიას მითი საკმაოდ ფართოდ იყო გავრცელებული ძველ ასე თქვა ბერძნულ ლიტერატურაში ასე ასახული რამდენიმე ტრაგედიაში და იქ ესეთი ვერსია რომ არ ფიგურებს ნამდვილად. და მოდი ესე ვთქვათ რომ ხა მითოლოგიას თუ გავყვებით ის ბედეა ითვლებოდა ჰელიოსის შვილიშვილად. მოდი ესე ვთქვათ. ხო, აი ეს შვილი იყო. შესაბამისად ხა წარმოიდგინეთ ამხელა საფუძველი აქვს უკვე თან ეს ხა ჩვენი მოგონილი არ არის. ეს არის იმ მითოლოგიის რომელიც არის ბერძნული მითოლოგია, რომელიც არის აღიარებული მთელ სოფლიოში იმის გაგრძელებად შეიძლება ძალიან საინტერესოდ იყოს განხილული. ხა აღარაფერს ვამბობ რო ამირანის მითი ხვამლის თაზე მიჯაჭვლის და ეს მაგრამ ძალიან შორს რო არ წავიდეთ ეხლა და სიამაყეში რო არა ასე თქვა ზედმეტი მასში რო არ გადაგვივიდეს ეხლა ჩვენ ეს ყველაფერი მე ერთს ვიტყვი რა რომ მე მგონი საფიქრალი გვაქვს ეს ყველაფერი ალბათ ვინ უნდა გააკეთოს ეს ყველაფერი როგორ უნდა დაიწყოს ეს ყველაფერი ალბათ ისევ ბიზნესის ჩართულობი ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ ყველაფრის კომერციალიზაცია მოხდეს იმიტომ რომ მეორე უკვე ბიზნესი თვითონ პოულობს გზებს უკვე მოდი მომხარებლამდე და ну აქ თავრობის როლი არის რომ ხელი არ შეუშალოს, ხელი შეუწყოს. მე უბრალოდ ვიტყვი ხოლმე რაც მახსენდება, ერთი არის აი ბიოლი, რომელიც თაბატონ თამაზ ჭედლიძემ მართლა ძალიან ფანტასტიკური პიროვნებაა. მე მას აუცილებლად ვთხოვ მე რომ ჩვენს გადაცემაში მოვიდეს თუნდაც, რომელიც ძალიან საინტერესო საუბრობს ამ თემაზე, ძალიან საინტერესო ფილოსოფია აქვს და აი მაგალითად ერთი მაგალითი. კიდევ ალბათ უნდა გაჩნდეს ძალიან ბევრი მე ძალიან გულინჭდება რომ ბევრი ბალნეოლოგიური კურორტი არის მიტოვებული, ესე ვიტყოდი საქართველოში, რაც ალბათ მთლიანობაში მოდი ესე ვიტყოდი საფუძველი უნდა გახდეს იმის რომ შეიძლება გახდეს მოდი რომ ეს თემა წამოიწოს მოდი თუ შეიძლება ამ ნაწილზე გავაკეთოთ აქცენტი მეორე სარეკლამო ჭრის შემდეგ რომ ანუ გვაქვს დავინახეთ და მოდი ვიმჟელეთ იმაზე რომ გვაქვს კარგი საფუძველი ვიმჟელეთ იმაზე რომ ეს თემა შეიძლება იყოს აქტუალური და უბრალოდ შევეცადოთ გავუზიაროთ ჩვენს რადიო მსმენელს და ერთმანეთს მოსაზრება აი შემდგომში რა შეიძლება რომ გავაკეთოთ ყველაფერ ამასთან დაკავშირებით აი რა შე
შემთხვევაში მასში, როდესაც ადამიანური კაპიტალიც ხა ქართული ექიმების კვალიფიკაცია ეგრე ასევე ძალიან ბევრი ახალგაზრდა სწავლობს, მუშაობს ქვეყნის გარეთ, რომლებიც ალბათ ძალიან მოხარული იქნებოდნენ, თუ კი იქნება შესაბამისი პირობები შექმნილი, რომ აქ დაბრუნდნენ და ბიზნესის ჩართულობა პირველ რიგში. აი რა ნაბიჯები, მოდი ვიმსჯელოთ, რა ნაბიჯების გადადგმა იქნებოდა უპრიანი ამ თემას, თემასთან დაკავშირებით. ხა ხშირად ჩვენ უკავშირეთ, რომ აი კერძო სექტორი არის ძალიან დომინირებს, ასე ვთქვათ, ჩვენ ჯანდაცვის ჯანმრთელობის სფეროში. ამას თავისი მინუსები აქვს, რა თქმა უნდა, გარკვეული, მაგრამ უზარმაზარი პლუსები აქვს, რომელიც უნდა გამოვიყენო და რომელსაც არ ვიყენებ. და სწორედ ეს შეიძლება იყოს, სწორედ ის, რომ დღეს კერძო სექტორი ამხელა მასშტაბით არის წარმოდგენილი, თქვა, და უზარმაზარი ინვესტიცია არის გაკეთებული 1 მილიარდი, მე რას დავითვალე ბოლო 7 წლის განმავლობაში 1 მილიარდი 400 მილიონი ოფიციალურად არის ჩადებული დოლარის ეკვივალენტის ინფრასტრუქტურაში, ადამიანებში და ახლა პატრა ქვეყნებში, საქართველოსნაირად 1 მილიარდი 400 მილიონის ასე თქვა ინვესტიცია დოლარის არის საკმაოდ მაღალი. კი და სამართლიანობა. და ამიტომ ახლა უკვე ამისარდა მერცაც გეტყვით, ხო, რომ თქვით აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან აქეთ მოდიან, იგივე თქვა კარდიოქირურგიული ოპერაციები ჩასატარებლად, ნეიროქირურგიაში გარკვეული მიღწევები გვაქვს, მთელი რიგი დარგებია, კოსმეტოლოგია, თქვათ, არის გარკვეული პლასტიკურ ქირურგიაში გვაქვს, სტომატოლოგია საკმაოდ განვითარებულია, ხომ? ანუ ხარისხი, ასე ვთქვათ, ფასი არის საუბარი, რა თქმა უნდა, გასაგებია, რომ შეიძლება ეს არ იყოს და ამ პირობებში, როცა გვაქვს ესეთი საშუალება, რომ ჩვენ ამ ხა მედია დავიყენოთ, ასე ვთქვათ, როგორც სიმბოლო ქართული მედიცინის განახლების, მუდმივი ახალგაზრდობის, მარადიულობის და აი ამ ყველაფრის ერთად, რომელიც თან ასეთი ბუნება გვაქვს, ესეთი სიტუაცია, სპა, ბალნეოლოგია, ფიტო, ეს ყველაფერი ტრადიცია. ხა როცა ლაპარაკობთ, ხა ვაქცინებზე, ტრადიციული ჩინური ვაქცინა, რომელიც ჩვენ გვაქვს ტრადიციული ვაქცინები, როგორც გაერკვა და არა ჩინელებს, ხომ? თუნდაც ვაქცინის წარმო, ხა ვაქცინის წარმო ცოტა შორს არის, მაგრამ თუნდაც სიტყვაზე, არა, რა თქმა უნდა, ეს ძალიან საამო ახალი თანამედროვე ტექნოლოგიების, ახო, სიძველეზე არ იქნება საუბარი, იქნება უნდა გავიხსენოთ ისტორია და გამოვიყენოთ ეს ხიდად მომავლის ხო, რომ დედაქალაქი გვაქვს თბილისი, რომელიც სამკურნალო თბილ წყლებზე არის დაარსებული. ეს უნდა გამოვიყენოთ, რომ მოწინავე ტექნოლოგიების გამოყენებით შევძლოთ მომავალში გადავიდეთ და რაღაცა უპირატესობა კონკურენტული მოიპოვოთ. ხო, ამ კუთხით გვაქვს ამის საშუალება, რომ ეს რაღაცა კონკურენტული უპირატესობა უკვე გვაქვს წინასწარ ისტორიულად ჩამოყალიბებული. თავი რომ ამის როგორ შეიძლება რა გვაქვს გაცნობიერებული, მე მგონი ეს კარგია. ხო, ამიტომ კერძო, მე რატო დავიწყე კერძო იმით, იმით რომ ამ კერძო კაპიტალი ამ სფეროში არის, თავი ამ კაპიტალს მივმართოთ დღეს და დავანახოთ ეს მხარე, ჩემი აზრით, რომელიც შეიძლება ბერმა დაინახოს, ხო, მითუმეტეს ინტეგრირებული ქსელების გამოყენების პირობებში, როდესაც შენ გაქვს სამანტყოფო, გაქვს თქვა პირველი ჯანდაც ობიექტი და იმავდროულად შენ შეგიძლია ქონდეს რეაბილიტაციის სერვისები, რომელიც ქვეყანაში გამოყენებული არის და რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და მოთხოვნადია. მოთხოვნადია თელსოფლიოში და რეაბილიტაციის კომპონენტში, სწორედ სპა, ფიტო, არატრადიციული, უფრო სწორედ ტრადიციული მედიცინის მეთოდები, ეს ის დარგია, სადაც შენ შეიძლება, მაგრამ ეს ერთიან კონცეფციაში უნდა შეიკრას და წარმოდგინდეს, იმიტომ რომ ცალცალკე ფრაგმენტულად მე ვიცი, რომ ბერმსტელობა იყო ცალკეული ადამიანების ინიციატივების, მაგრამ აი ერთიან კონცეფციაში შეკრული, ერთიან დანახული, რაც ნიშნავს 5-10 წლის განმავლობაში სამედიცინო ტურიზმის განვითარება. რა არის ჩვენი კონკურენტული უპირატესობა, რას, რა გზავნილებით, რა იმით უნდა წავიდეთ და სად უნდა გავაკეთოთ ინვესტიციებს, სად უნდა მოიზიდოთ ინვესტიციები, რომელ და თანამედროვე ტექნოლოგიები, რომელი გვჭირდება იმისათვის, რომ აი ეს ბრენდი, რომელიც ჩვენ ისტორიულად მოყვება და არ ვიყენებთ, რეალურად გადაიქცეს შემოსავლის და მომავლის მომტან თან ქვეყნისათვის. კი ბატონო, და ძალიან მნიშვნელოვანია, კაკი, მე მგონი აი მთელ სამ თემაში, როდესაც აი ესეთ საუბრით და ესე მოსმენილს ვაკვირდებით, მე მგონი ახლა ვინც გვისმენს, ალბათ ყველა თვალნათლივ დაინახავდა თუ ამ თემას რამხელა პერსპექტივა აქვს. პოტენციალი აქვს. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს გადაცემა იყოს ადგილი, სადაც იქნება მსჯელობა იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ მხოლოდ ტრადიციულ თემებზე ბრენდინგი, შეიძლება ქვეყნის ბრენდინგი ხალხს წარმოუდგენია, მოდი გარკვეულ წრეებს, ვინც ვისაც ხელეწიფება მე ასე ვთქვათ ამ პროექტების ფინანსური უზრუნველყოფა და ასე შემდეგ, სამწუხაროდ ძალიან მცდარი წარმოდგენებია და ზოგს გონია, რომ აი ახლა ლოგო რომელი ჯობია დავახატოთ, რავი, ფერი რა შევარჩიოთ, ფერი რა
გარშემო სლოგანი. ხო, ლოზუნი და ეს გონიათ რომ არის ბრენდინგი და ამ დროს ქვეყნის ბრენდინგი არის, აი დღეს ჩვენ ახლა საუბრობთ და მე როდესაც ეს გადაცემა დავაანონსეთ ესეთი სახით რომ მედიას ქვეყანაში მედიცინა რატომ არ შე ძალიან ბევრი ზარი მივიღე რომელიც ესეთი საინტერესო კუთხით თურმე შეიძლება რომ ქვეყანა იყოს დანახული და აი აქ ჭირდება მე მგონია ცოტა მეტი სამსჯელო პლატფორმა ისეთი ადამიანების როგორიც ხარ შენ როგორიც არიან ის ადამიანები ვისაც შეუძლიათ რომ ამ თემაზე გარკვეული მოდი ესე ვიტყოდი საზრისის კონსოლიდაცია მოვახდინოთ ერთმანეთთან გავცვალოთ ინფორმაცია და ყველაზე მთავარი რაც შენ აღნიშნე და რაშიც გეთახმები რომ რაღაც ერთიან სისტემაში უნდა იყოს მოქცეული დღემდე ბევრი სხვადასხვა მცდელობები თითქოს არის ალკე სახელმწიფო ხრიდან ალკე კერძო სექტორი ალკე შეიძლება ალკეული პიროვნებები შეიძლება მეცნიერები ან მარკეტინგის სპეციალისტები მაგრამ აი ეს თემა ერთიანობაში ბრენდი ზუსტად ეს არის და ბრენდინგი რომ ჩვენ უნდა შევძლოთ ზუსტად მოვაქციოთ ეს ყველაფერი ერთ კონცეფციაში რატო მოდი ეს თქვა თავი დანიშნულება ამის ის კი არ არის რომ ჩვენ მხოლოდ მედიათი ვიამაყოთ არის ის რომ თითოეულ მოქალაქეს მაგალითად მენჯი სენაკთან ახლოს კურორტი ის მოსახლეობა იყოს დასაქმებულიც იყოს კეთილდღეობა გაიზარდოს მისი პროფესიონალიზმი გაიზარდოს რეგიონის ფუნქცია შეეძინოს მაგალითად აკუბო საერმე ახლა საერმეში მაგალითად ჩვენ რო საუბრობთ ახლა მე თავის დროზე მე მუშაობდი საერმის წყლებთა მინერალურ წყლების ბრენდინგზე და ძალიან საინტერესო რამე აღმოვაჩინე სხვათაშორის რო დავდიოდი იქ წყლებში ადგილობრივი ბოდიში ახტალის ტალახები ახტალის ტალახი კი ბატონო ანუ ნაწილი ეს არის პრივატიზირებული ნაწილი ეს მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაც ესეთი სახით არ არის მიწოდებული და საინტერესო მაგალითს წავაწყდი კაკი რომ აი საერმის წყლებთან მაგალითად იქვე ყოფილა ძალიან პატარა დებეტის მქონე წყალი რომელსაც ეძახიან სილამაზის წყალს თურმე ისტორიულად აი წარმოიდგინე ზაფხულში მართლა იქ რო ახვალ მითხრეს რომ ეს ხუმრობით მითხრეს რომ მაგ წყალთან ვერ მიხვალო ახლოსო და უბრალოდ კი ესეც კიდე ხო და ესეც კიდე რამე მითან ხوار გველაშაფი ხوار წარმოიდგინე თურმე აღმოჩნდა რომ ქალბატონებმა ვინც იცის ეს ისტორია თურმე იქ არის ძალიან დიდი მოთხოვნა ანუ გარშემო ის ტალახი რაც წარმოიქმნება ანუ მინერალები რაც მოგდა მე მიწაში ასულჟონა ის ტალახი თურმე პრაქტიკულად არის რიგი ესე რომ თქვა. აი, სხვა ვიცოდა, აი ეს უფრო კარგად არის. აი სილამაზე. ხო, უთავისარ, აი ეს არის სილამაზე, ესე ქვია პირდაპირ და ესეთი, რა ვიცი, ჩემი სოფელი დედულეთი, მაგალითად, სამეგრელოში სოფელი, ქვემო ფოცხო, რომელშიც მახსოვს, რომ გოგირდოვანი წყლები ამოდის და იქვე იყო ერთ-ერთი წყალი, რომელიც ამოვდნენ, რომ ახალგაზრდა. ხო, კი ბატონო, ახალგაზრდაობს და სხვაშორის თბილისის ისიც უნდა ლეგენდა ძალიან საინტერესოა, მე ხოხობი და მიმინოს ლეგენდა კარგია, მაგრამ მეორე უფრო მომწონს, არა გავრცელებ ული ლეგენდა, როდესაც იქ სანადიროდ ვახტანგ გორგასალმა ირემი დაჭრა ფეხში და მან გაირბინა ამ წყალში, იმ განიკურნა და გაიქცა. რა ვიცი, მე ეს ხო, ეს უფრო ჰუმანური და ხო, რეკრეაციასთან დაკავშირებული და ანუ აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს ყველაფერი თითქოს გვაქვს, მაგრამ თითქოს გვაკლია რაღაცა, მოდი ესე ვიტყოდი, ერთმანეთის ინიციატივა თუ გვაკლია რაღაცა მსჯელობის ფორმატები ალბათ უფრო ამ თემასთან დაკავშირებით, განსაკუთრებით მაში, როდესაც ქართული სამედიცინო საზოგადოება ერთ-ერთი ყველაზე პროგრესული იყო პოსაბჭოთა სივრცეში და არა მარტო ჩვენთან გერმანული სკოლა ჩვენი ძველი პროფესორები აგერ მე როდესაც სწავლობდი სამედიცინო ინსტიტუტში ბაბუაშენი მახსოვს დიდი კაკიზო აკაკიზოიძე რომელიც გვასწავლა და ამავდროულად რომლებიც ძალიან განათლებული ადამიანები იყვნენ და ეს მოსდგამს და მოსდევს ქართულ ჩვენს კოლეგებს ხო ორივე სამედიცინო გვაქვს დამთავრებული და პრაქტიკული ეს იქიმები ცოტა ხანი ვიყავთ ბარტალია მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ვიცით კი ხო სამაგოდ ვიცით რომ ეს არსებობს და ჩვენი მეგობრები რომელიც დღეს მაგალითად კარდიოქირურგიაში როგორც ჩვენ თქვი ალბათ ერთ-ერთი ყველაზე წამყვანი დარგია უფრთამოდია კარდიოქირურგია ბევრი აი მოდი დაუბრუნოთ ისევ თუ შეიძლება მედიას და მოდი კერძო სექტორის ამ შემთხვევაში რომელიც შენ სამართლიანად აღნიშნე რომ საქართველოს 95% რაც შეიძლება რაღაც დოზით ჩემი აზრით არ ვიცი ვიღაც არ დამეთახოს მაგრამ მე მგონია რომ გადაჭარბებულიც არის ოდესაც სახელმწიფოს არ ხელეწიფება პირდაპირაც მიაწოდო სამედიცინო სერვისები თუმცა მეორე მხრივ შეიძლება გარკვეული საქმეც არ ექვს ხო თავი კარგი რეგულირება თამასები არეგულირებს სწორად ეგარი აი მოდი ახლა თქვა საუბრობთ იმასთან დაკავშირებით, რომ შეიძლება რამდენად ხედავ პოტენციალს იმასთან დაკავშირებით, რომ იცნობ ძალიან კარგად თელ ჯანდაცვის სისტემას, არა მხოლოდ დაუშვათ უახლოესი, თუნდაც ის პერიოდი, როდესაც პარლამენტში შენ და მე ვიყავით, თუნდაც შენ იყავი კომიტეტის თავმჯდომარე და ხელმძღვანელი არდას, იმიტომ რომ შენ დიდი ხანია ერთ-ერთი პირველი იყავ, ვინც თავის დროზე ჯანმრთელობის, ასე ვთქვათ, მართვის სპეციალისტები ძალიან არც თუ ისე ბევრი ყო საქართველოს და შენ ჯერ კიდე 90-იანი წლებში, როდესაც დაამთავრე შესაბამისი უნივერსიტეტი
უნივერსიტეტი ამერიკის შეერთებულ შტატებში, იმის მერე ამ დარგში ხარ. აი დღეს როგორ მზაობას ხედავ შენ და სად ხედავ აი შეხების წერტილებს, რამაც შეიძლება რომ ესეთი თემები, რაზეც ჩვენ საუბრობთ ახლა, შეკრიბოს ან ტრიგერი გახდეს ბიძგიმისეს ესეთ მსჯელობას. აი სად დაინახავდი ამ შესაძლებლობას? იცი რა, ფრთხილი ოპტიმიზმით მიუდგებოდი, მაგრამ მაინც ოპტიმიზმით, იმიტომ რომ ჩემი აზრით ახლა მაინც არის შესაძლებლობის ფანჯარა, იმიტომ რომ თქვა ის პირველი შედეგები სარგებელი, ესე დავარქვათ, ინვესტიციაზე ასე თქვათ მიღებული მოგება ან შემოსავალი და ან პირდაპირი ან არაპირდაპირი, ეს ყველაფერი ამ დარგმა უკვე გამოიარა, ხო? ეს უკვე შედარებით გაჯერდა ახლა ბაზარი, ესე დავარქვათ თლიანად. ამიტომ ახლა არის ახალი ნიშები მოსაძებნი, ახლა არის ახალი, უბრალოდ იმითი რომ შეხარ რეკლამას გაუწერო, მე საუკეთესო საავადმყოფო მაგ და საუკეთესო ექიმები მყავს და ეს არის მთელი ჩემი ის და ამიტომ მოდი ახლა და რეალურად და სხვა რეკლამის მეტი არაფერი არ მჭირდება, მხოლოდ რადიოში ან ტელევიზიაში გავაკეთო რეკლამა, უკვე აღარ არის, შენ უნდა შექმნა რაღაც ახალი, შენ უნდა შესთავაზო გამორჩეული, იმიტომ რომ ეს ყველა შეუძლია ბერმა გააკეთა, კონკურენცია საკმაოდ მაღალია და ჩემი აზრით ახლა არის შესაძლებლობა რომ შენ გამორჩეული გახდე და დავაინტერესოთ კერძო ინვესტორები, რომელთაც უკვე გამოცდილება გარკვეული შეიძინეს, რომ მათ ეს ერთიანი ჰოლისტიკური მიდგომა უნდა ჰქონდეთ, დაწყებული აი პირველადი სულ პრევენციიდან, დამთავრებული ბოლომდე რეაბილიტაციამდე ადამიანებს, ან კურნალობა, დიაგნოსტიკა, პრევენცია, დიაგნოსტიკა, კურნალობა და მერე აი რეალურად რეაბილიტაცია, ყველაფერი ეს ერთად შეკრას ერთი მასში და აი ამას ჭირდება სწორედ აი ეს მიდგომა, რაც გითხარი რომ უნდა ჰქონდეს თლიანი კონცეფცია ამ შემთხვევაში და დამთავრებული კურორტი, სპათი, რაღაც კლასტერული განვითარების, კლასტერული განვითარების, ანუ ერთიანი კომპლექსი შექმნა, რომელსაც პაკეტი შესთავაზო, რომ თქვათ სპინალური ავადმყოფი იქნება, სხვა ესეთი გრძელვადიანი ინსულტის გადატანილი ავადმყოფი იქნება, ეს მე მაგალითად გეუბნებით, რომელიც არ არსებობს ეგ სერვისი, არსებობდა ერთ-ერთი ტრუსკავეში იყო გარკვეული და ჯერ კიდე ჩვენ დააყავს მთელი დამოკიდებული ტრუსკავეში, ძალიან პოლიტიკური თემა ის გახდა, რა ქვია, ამიტომ მოვერიდო თორე მე ხო დაგვაბრალები უკრაინაში ყერთობა, აქ შეგიძლია რომ ჩამოიყვანო და რეალურად შესთავაზო რეაბილიტაცია პლუს კონა. აი რასაც ამბობ, თუ შეიძლება ძალიან ერთი კონკრეტული მაგალითი საფუძველზე ვითხვი და მე მგონი მსმენელისთვის კიდე უფრო მეტად საინტერესო გახდება, რაც შენ ეხლა თქვი მაგალითისათვის. მოდი ავიღო ზღვისპირა თუნდაც რეგიონი, ქობულეთი, მოდი ვთქვა, ანუ ბათუმმა რაღაც განვითარების ასე თუ ისე გზა გაირჩია, კარგია, ცუდია, თუ რაღაც განვითარება მაინც ხდება ქობულეთი და შემდგომ აქეთ ხარე ზოლი, რომელიც განვითარება საკმაოდ რთულია. იქ არის ძალიან დიდი კერძო დასახლება ზღვის სანაპიროზე, ინვესტორის უბრალოდ მოზიდვა უძრავი ქონების თვალსაზრისით ძალიან ძნელია, იმიტომ რომ გარიგება ძალიან ძნელია მოსახლეობასთან, მაგრამ თუ კი კლასტერული განვითარების თვალსაზრისით ქობულეთს, რომელსაც აქვს კოლხური ფიჭვი, მიკროკლიმატი ასე შემდეგ და თავშა სახელმწიფომ გადაწყვიტოს ან შეუთანხმდეს მოსახლეობას, რა თქმა უნდა, მასთან კონსულტაციით და მსჯელობის შედეგად, რომ მოდი ქობულეთმა აიღოს სამედიცინო რეკრეაციული სპა, ასე თქვა, რეგიონის, მოდი ესე ვიტყოდი, დასახლების კლასტერის ფუნქცია და ყოველას ეცოდინება ახალგაზრდა, რომელიც იქ ცხოვრობს, იცის რომ 10 წლის მერე ის თუ ისწავლის სიტყვაზე თქვა სამედიცინო ტურიზმის მიმართულები და სახელმწიფოს დაეხმარება, ის თავისივე მშობლიურ სახლში და ადგილზე შეძლებს დასაქმებას. ის თუ მაგალითად ადამიანი თუ ფიქრობს რომ სახლი გაყიდოს, არ გაყიდოს, არის ის რა იქნება, ხვალ ზეგ ასე შემდეგ, ანუ თუ კი ეს გძელვადიანი გეგმა იქნება წარმოდგენილი, უკვე გასაგები ხდება, საით შეიძლება წარმოდგეს ვეთქო. დამატებით სერვისებნა მეაბა, უბრალოდ იმიტომ რომ დღეს ახლა ის მოკლე სეზონის პირობებში, ხო, ძნელია აი პერსპექტივა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. რეალურად ამ ადამიან ბოლომდე კი ბატონო, კი გისმენთ. გისმენთ, დავასრულებ ჩვენ. ანუ ძალიან რთული არის და იქაც ესეთივე მოძებნა ყველა ზონის შეიძლება საქართველოსში. რა თითქმის არ არსებობს ზონა სამ მთიანი ზონიდან დაწყებული, დამთავრებული თუნდაც ზღვისპირა ზონებით, სადაც შესაბამისი ის არ იყოს დანიშნულების მოძებნა არ შეიძლებაოდეს ამ კუთხით, სამედიცინო კუთხით გულისხმობ, რეაბილიტაცია, კურორტოლოგიის კუთხით. ანუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ის რომ რაღაცა განვითარება დაიწყოს, სარეალ ადგილას ახლა თურქეთს ვერავინ ვერ წარმოიდგენდა
რომ გახდებოდა სიტყვაზე ვთქვათ სამედიცინო სერვისების ერთ-ერთი მთავარი მიმწოდებელი სოფლიოს მასშტაბით ხვათაშორის, ხო? ახლა ესე რომ ვთქვა და ვერც იმას ვერ წარმოიდგენდა ვერავინ, რომ ის ზღვისპირა რეგიონი დღეს გახდებოდა სოფლიოში დასვენების ერთ-ერთი ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, ადგილი, ხო? ამიტომ ყველაფერი არის ადამიანის გონებაზე დამოკიდებული, ალბათ ამაზე მე მგონი უნდა შევთანხმდეთ. ყველა შეიძლება სხვა რაღაცებზე ვერ შევთანხმდეთ, მაგრამ იმაზე მაინც ალბათ ბედა შენ არა, მთლიანად საზოგადოება უნდა შევთანხმდეთ, რომ ფიქრი ალბათ ქმნის ყველაზე მთავარს და კარგი იქნება თუ მოკლედ აი ამ თემაზე, რა თემაზეც ახლა რა თემასაც ახლა ჩვენ შევეხეთ დღეს და ძალიან მადლობელი ვარ, ესეთ საინტერესო ფაქტები გაგვაცანი შენ დღეს თურმე ვაქცინაციასთან დაკავშირებით, თურმე არა მარტო მედია, აგერ მედიას მოყოლებულა ისო, თურმე პირველი ვაქცინა საქართველოში გაკეთებულა ფაქტიურად და კარგი იქნება, რომ ამ თემებთან დაკავშირებით ალბათ მეტი მსჯელობა გქონდეს, მეტი ადგილი გქონდეს, სადაც ამ ყველაფერზე ვისაუბრებთ და აი არ ვიცი თუ შეიძლება ბოლო რამოდენიმე აქცენტი შენ გაგვიკეთე გადაცემის დასასრულს და დავემშვიდობოთ შემდეგ რადიო მსმენელს. დიდი მადლობა პირ კიდევ ერთხელ ლევან მოწვევისთვის და ჩემი აზრით ახლა ეს თემა ალბათ ჯდება ერთიან კონცეფციაში, რასაც თქვენი განაცემა მიყვება, რაც არის ბრენდინგი საქართველოს და აი ეს ბრენდინგი საქართველოს რისგან შედგება საქართველოს ბრენდი, ხო? აი ამ ბრენდის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს მე სულ არ მოვიწყდება ის გახსოვთ რუკა იყო საქართველოსი ტურისტული ტურისტები მე დამოკიდებულების პერიოდში ცდილობა იყო რომ იგივე ვარ ეს ახლა ძალიან პოპულარულია ეგ რუკა ხო ძალიან პოპულარული ის რუკა სადაც თვითონ ჩვენს რეგიონ ზონას ხონდა რაღაც მიხატული იმ და ძალიან ნახლა წარმოაჩენდა ერთიან სავიზიტო ბარათა და ჩემი აზრით მედია მედიცინა და ეს კომპლექსი რასაც ქვია ახალგაზრდავება რეაბილიტაცია, კურორტოლოგი, კურორტი, უკვდავება, ყველაფერი ერთ იმაში მოიაზრება სინათლე მზე, ეს ყველაფერი ერთიან ბრენდში ჩემი აზრით მოიაზრება და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ შევძლოთ და აი ამ როგორც ჩავსვათ ამ ბადახში, ასე ვთქვათ, აი ამ თვალი ჩავსვათ რეალურად და მედია სახით შეიძლება ეს თვალი იყოს სწორედ იგი ჯანდაცვის სფეროსთვის, ჯანმრთელობის მიმართულების და მთლიან საქართველოს ბრენდინგის. ძალიან დიდი მადლობა კაკი და იმედია რომ ჩვენ კიდევ გვექნება შესაძლებლობა და შენ გექნება დრო რომ მოხვიდე გადაცემა ჩვენთან და კიდევ ვისაუბროთ კიდევ უფრო მეტად ამ მიმართულებაზე, კიდევ უფრო ბევრ კონკრეტიკაზე. დიდი მადლობა. ბრენდი საქართველოს ლევან კობერიძესთან ერთად.